ესე იგი, დახუჭეთ თვალები, ისევ კარგად დავჯექით, საზურგის მივაკვეთეთ. აჰა. და სუფთას ვაკეთებ, ხო? ამჯერად ჩავისუნთქეთ. პირი ამოვისუნთქეთ. იდენ ჩავისუნთქეთ. პირიდან ამოვისუნთქეთ. იდენ. მომისი დავაკეთეთ და დამშვიდეთ ჩვენისთვის. და ეხლა ეს თვალწინ გაატარეთ თქვენი ცხოვრების ფილმი, ხო, ასე მოკლე და ძირითადი მომენტები, რაც გავახსენდება. თქვენ თვალწინ ჩაიაროთ ეს ფილმი, მხატვრული ფილმი და შეაფასეთ ეს თქვენი ცხოვრება. ისეთია, როგორც იცოცინ ყოფილი, თუ ისეთია არის. მოგწონ თუ არ მოგწონ. საინტერესოა თქვენი ცხოვრება. თუ უინტერესოა. თქვენი საქმიანობა, სამსახური ისეთია, როგორც წარმოგედგინეთ. თუ არ არის ისეთი. ეს გინდოდათ თქვენი ცხოვრება ამაზე ოცნებობით, რომ გეკეთებინა. თუ არა. მარტო იმის გულისთვის აკეთებ, რომ რაღაცა ფულის შემოსავალი გქონდეს. თუ დიდი ინტერესი გაქვს და ნიტო აი. ხო? ნიტო გააკეთე და ხუჭეთ. ესე იგი, იძულებული ხართ, რომ ეს აკეთოთ. თუ სიყვარულით და სიხარულით აკეთოთ, ხო? ეს ცხოვრებაში. და შეაფასეთ ისე 1-დან 10-მდე. აი ეს მთლიანად თქვენი ცხოვრება, მოგცათინებო კი არა, მთლიანად თქვენი ცხოვრება. ისეთი არის, როგორც გინდოდათ, აი საოცნებო ცხოვრებით ცხოვრობთ, თუ საოცნებო არის 10-იანზე, ხო? თუ აი საერთოდ არაფერი არ მოგწონს და არ გაწყობთ და ისეთი ან არის, როგორც გინდათ, 1-იანზე, ხო? ძალიან კარგი. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ დასახულ მიზნებს, ეს მიზნები რაც ჩავწერეთ ამ ჩვენს წრეში, ხო, რომ მიაღწიეთ. საერთო გამაკმაყოფილებ და არ ვიცნობდი, ხო, ხო, ხო. Ну, скорее ამიტომაც მუშაობთ, რომ მივიდეთ იქამდე, რაც დაგვაკმაყოფილებს კი არა და გაგვახარებს და გადაწყვეტინებს, ხო? ესე იგი, წარმოიდგინე, რომ ისეთი ცხოვრებით ცხოვრობ, როგორც გინდა. აი ზუსტად ისეთია, როგორც წოცნებული. აი ისე გამოიყურები, როგორც იგინდა. ისეთნაირად იქ ცხოვრობ იმ ქვეყანაში, იმ ადგილზე, სადაც შენ გინდა. აი ისეთი სახლი გაქვს, როგორც წოცნებობდი. ისეთი ოჯახი გაქვს, ქმარი, შვილი, დანარჩენები, აი ისეთი ურთიერთობები გაქვს, როგორც შენ ოცნებობდი, ხო? გაქვს ისეთი საქმე, ბიზნესი იქნება თუ შემოქმედებითი საქმიანობა, რომ აი რაც ხარობდა და რაც გინდოდა ყოველთვის, აი ესეთი საქმე გაქვს, ხო? იმდენი შემოსავალი გაქვს, რამდენი შენ გინდა. რამდენიც გჭირდება, ყოველთვის გაქვს იმდენი ფული. იმდენი მეგობარი გყავს და ისეთი მეგობრები, საერთოდ ისეთ საზოგადოებაში ტრიალებ, რომ ძალიან საინტერესო ადამიანები არიან. იმიტომ რომ შენ საინტერესო ხარ, ხო? შენ სიმართლის დონის ხარ, ხო? აი გამოჩენილი საინტერესო შემოქმედებითი თუ მეცნიერები თუ აი ვინც გინდა, შენთვის ვინც არის საინტერესო, ხო? აი იმ წრეში ტრიალებ. ხო. და ახლა შეაფასეთ ეს ცხოვრება, აი საოცნებო ცხოვრება, ათბალიანი სისტემით, ხო? რა რამდენზე შეაფასებ? ხო, ათზე, რა თქმა უნდა, ტიპი საოცნებოა ესეც, ხო? და ახლა დავუსვით თქვენი თავს, ხო? მოგწონთ ეს ცხოვრება? მომდევნო კითხვა. რისთვის ხარ მზად, რა გააკეთებ, რომ ეს ცხოვრება რეალობა გახდეს? აი, რას გასცემდი, რომ ოღონდაც ეს რეალობა გახდეს, ხო? შეიძლება უბრალოდ შენ თვითონ პასუხი აღწერდები. აი,
რომ ეს რეალობა გახდეს დათხარ რომ ყოველდღიურად საკუთარ თავზე იმუშაო. ხო, მამოტივირებელი ტექნიკა არის, მამოტივირებელი მედიტაცია. და კიდევ ერთი კითხვა, ღირს აი ეს საოცნობო ცხოვრება საიმისოდ, რომ დღეში 15-20 წუთი დახარჯო შენს თავზე იმუშაო. თუ არ იქა თამე ჩაისუნთქე ხოლმე ამოსუნთქე შეგძლიათ თამები გააკეთოთ.